სახელით ამამისათ და ძისათ და სული საწმინდისათ. ამინ. ჩვენ ხშირად ვახსენებთ სულიერ ცხოვრებაში ჩვენ სიბრმავეს და რა თქმა უნდა, როცა სახარების საკითხავით გვახსენებს კიდევ ერთხელ ჩვენ სიბრმავეს, იქიდან გამომდინარე, რომ კურნავს, უფალი კურნავს ბრმას, ამ ბრმებს, ბუნებრივია, რომ კიდევ ერთხელ გავიაზრებთ ამ ჩვენ საკუთარ სიბრმავეს და მე ვფიქრობ, ადამიანს ეს წესით არც უნდა ავიწყდებოდეს, იმიტომ რომ თუ ჩვენ ვცდილობთ, უკვე გაცვეთილია ჩვენში ეს სიტყვა, არა რელიგიური ზნობების დაკმაყოფილებას და ამით თვითკმაყოფილებაში მყოფობას, არამედ მართლაც რეალურად ღვთის ხილვას, იმიტომ რომ ჩვენ პირდაპირ გვიწერია წმინდა წერილში, რომ ნეტარიყვნენ წმინდანი გულით, არამედ ღმერთი იხილონ. ეს სიტყვები წერია ჩვენთვის, ეს არ წერია ვიღაცეებისთვის, ან წარსულში, ან განსაკუთრებულად მაცხოვრებელი ადამიანებისათვის, ეს წერია ქრისტიანებისათვის, ქრისტიანთათვის და ქრისტიანები არიან კიდევაც განსაკუთრებულად, უნდა იყვნენ ყოველ შემთხვევაში განსაკუთრებულად მაცხოვრებელი ადამიანები და მათი განსაკუთრებულობა უპირველეს ყოვლისა ვლინდება არა მათ ზნეობრივ სიმაღლეში სხვა ადამიანებთან შედარებით, რომ მე თქვა თვითკმაყოფილებაში ჩავარდეთ ჩვენ ქრისტიანები, რომ სხვებზე უკეთესები ვართ, არამედ ჩვენი სამყაროსადმი განსაკუთრებულ ხედვაში, ჩვენ ვიცით, ოღონ ეს ცოდნაც ჩვენი დამსახურება არ არის, ეს უცნაურად მოგვეცა, ჩვენ არ ვიცით რატო და როგორ, ჩვენ ვიცით, რომ სამყაროს თავის ცოცხალი შემოქმედი ყავს და ჩვენ სურვილიც ღვთის ნიჭია, რომ ეს და რა სურვილზეა საუბარი, რომ გვინდა, რომ სამყაროს ცოცხალი შემოქმედი ვეძებოთ ცხოვრების მიზნად, ვიხდით მას, იმიტომ რომ ჩვენ ვიყვარს სიცოცხლე და ეს სიყვარულიც ღვთის სიცოცხლის სიყვარულის ღვთის ნიჭია და გვიყვარ სიცოცხლე და ბუნებრივია, რომ გვინდოდეს სიცოცხლის წყაროს ძიება და ეს უბრალოდ ბუნებრივი მდგომარეობა ადამიანისა და ამაში არაფერი განსაკუთრებული არ არის და უბრალოდ ჩვენ, რადგან ეს მოგვეცა და გვაქვს, ამიტომ ჩვენ ვცდილობთ ასე დამგვარად ვიცხოვრო და ანუ ღმერთი ვეძებო და როგორც კი ამ გვარ ცხოვრებას შეუდგებით, მერე აღმოვაჩენთ, რომ ჩვენ ბრმები ვართ, ის ორგანო, რომლითაც ჩვენ ღმერთი უნდა დავინახოთ, ის ორგანო დაბრმავებულია და ის, რომ თვალხილული გახდეს, საჭიროა მისი განწმენდა და გულზე ვსაუბრობთ, რომ განიწმინდოს, საჭიროა ჩვენი ადამიანური არსით, ჩვენი გონებით, როგორც გონებაში ამ შემთხვევაში ხშირად გვითხოვს, ლოგიკური აზროვნება არ იგულისხმება, ჩვენი გონებით ვიმყოფებოდეთ ქრისტესთან ერთად ჩვენს გულში და არ ვაძლევდეთ ჩვენ გულს იმის საშუალებას, რომ ის უკეთურებანი, რომელიც მასშია დაბადებული, საქმეში რეალიზდეს, ასევე არ ვაძლევდეთ საშუალებას გარედან შემოსულ ბოროტისგან, ანუ ეშმაკისგან, გულის ბოროტ სიტყვებს, რომ გისჩინი ჩვენ გულში დამკვიდრდეს და ამით ჩვენ გულს ვაძლევთ საშუალებას, ოღონდ ჩვენ თავისთავად არა, ქრისტესთან ჩვენი თანამშრომლობით, ჩვენ თანამშრომლობთ ქრისტესთან, როგორც პავლე მოციქული ამბობს, ჩვენ ღვთის თანამშრომელი ვართ, ჩვენ გულს ვცდილობთ დაუბრუნოთ ის პირველადი მდგომარეობა, რაც მას შექმნისას ჰქონდა, ანუ იყოს განწმენდილი, ანუ განწმენდილი რას ნიშნავს? განწმენდილი ნიშნავს არა იმას, რომ ის თავისთავად კარგია, განწმენდილი ნიშნავს, რომ ის ღვთის ჭურჭელია, იმიტომ რომ წმინდა მხოლოდ ღმერთია და აი ამგვარად გადაიქცეს ადამიანი ღვთის ტაძრად და შესაბამისად იგი უკვე ასე დროს დაინახავს ღმერთს. მაგრამ თვალხილულობას თავისი სხვადასხვა საფეხურები და მდგომარეობანი გააჩნია. და პირველი საფეხური თვალხილულობის, პირველი სიმპტომი, რომ შეიძლება ჩვენ თვალი აგვეხილოს, ეს არის რწმენა, რომელიც ნიჭია, რომელსაც ხშირად ვახსენებთ ხოლმე რწმენას, როგორც ნიჭს. იმიტომ რომ ჩვენ თუ კარგად დაუფიქრდებით, უცალიან უცნაურია, ჩვენი არცერთი გზნობის ორგანო არ არის იმისათვის შექმნილი, რომ მან ღმერთი იხილოს. უფრო სწორედ, ყოველ შემთხვევაში ჩვენ დაცემული ბუნების მდგომარეობა ასეთია. ჩვენ ხუთ გზნობას ღვთის ხილვის უნარი არ აქვს, იგი და
თუ კიდე მეექვსეს მივამატებთ, თუმცა ის მეექვსე ჩართული ამ ყოველივეში ლოგიკური აზროვნება, ლოგიკური აზროვნება, ხედვა, შეხება, ყნოსვა და ასე შემდეგ, ეს თქვენ იცით რაც არის, ეს ყველაფერი გათვლილია მატერიალური სამყაროს აღქმაზე და მასში ორიენტირებისათვის. Მაგრამ აი ამ დროს, როცა ჩვენ არც ერთი გზნობის ორგანო თითქოს არ გვაქვს იმისათვის, რომ ვიცოდეთ, რომ ღმერთი არის და ღმერთს ხედავდეთ, უცებ გვაქვს წმენა და ეს წმენა ზოგ შემთხვევაში ზოგიერთ ადამიანთან ისეთი ძლიერია, რომ ადამიანი თავსაც წირავს ამ რწმენას და არავითარ შემთხვევაში არ უარყოფს. Ანუ პირველი სიმპტომი თვალხილულობის არის რწმენა, რომელიც არ ვიცით როგორ მოგვეცა, რომელსაც ხედვას ვერ დავარქმევთ, მაგრამ აშკარად არის სიმპტომი რაღაც დიადისა, რომ ჩვენ ვიცით იმისი არსებობა, რასაც ჩვენი გზნობის ორგანოებით ვერ აღვიქვავთ. Მაგრამ ვიცით, აი რომ ვიცით, ეს არის სწორედ წმენა და ეს არის სიმპტომი თვალხილულობისა. თვალხილული ადამიანი, როცა აი ამ თვალხილულობის მდგომარეობაში შედის და ვითარდება, მას შესაბამისი აზროვნებაც უჩდება, შესაბამისი ზრახვა. აი დღეს პავლე მოციქულთან ამოვიკითხეთ, რომ ეს ზრახვა მსგავსია ქრისტეს ზრახვისა, ადამიანთა მოსული ღმერთის ზრახვისა. ანუ ჩვენი აზროვნება ნელ-ნელა განიცდის მეტამორფოზას და ისწრაფის განკაცებული ღმერთის აზროვნებისაკენ. იმიტომ რომ ჩვენ მისი ხატნი ვართ, ეს ბუნებრივია, ჩვენ ეს ვიცით. გაცნობიერებული უნდა ქონდეს. ჩვენ არ შეიძლება რომ ბრმად ვიყოთ მორწმუნენი, ჩვენ უნდა ვიცოდეთ ჩვენ ვინ ვართ, ღმერთი ვინ არის და ჩვენი საკეთებელი როგორც ადამიანისა, არა როგორც რაღაც პროფესიის წარმომადგენელისა, არა როგორც რაღაც სოციალურ თქვათ ნიშნულში მყოფი თქვათ ერთ-ერთი არსების, რომელსაც თავის ვალდებულებები გააჩნია, არამედ როგორც ადამიანისა ამ სიტყვის დიდი გაგებით, რომელიც არის ღვთის ხატა და მსგავსად შექმნილი, რა არის ჩვენი საკეთებელი, რა არის ჩვენი საქმე. და აი, როდესაც ჩვენ თვალხილულობაში შევდივართ, ჩვენ შესაბამისი აზროვნება, შესაბამისი ზრახვა უნდა გქონდეს, კიდევ ვიმეორებ, რომელიც ნელ-ნელა დაემსგავსოს ქრისტეს აზროვნებასა და ზრახვას. და თვალხილულ აზროვნებას თავისი გამოვლინებები და გამოხატულებანი გააჩნია. მაგალითად, როცა ადამიანი იწყებს სულიერ ცხოვრებას, აი პირველი სიმპტომი, როგორც გითხარით, არის რწმენა და თვალხილულობაში შედის ადამიანი, ამბობს, რომ ღმერთი არის, თუმცა ჯერ კიდევ ვერ ხედავს და არ იცის, ჩვენ მათ ყოველთვის ვეუბნებით, რომ ქრისტეს მაღიარებელი მორწმუნე, აი თვალხილული აზროვნება, ანუ მე ღმერთს კი ვერ ვხედავ, მაგრამ მთელი ჩემი ბუნება, მათ შორის ლოგიკური აზროვნებაც, წესით უნდა იწყებოდა სცვლილებას, იმიტომ რომ ეს რწმენა, რომელიც მე ღმერთისაგან მეძლევა, ისეთი დიადი მოვლენაა, რომელიც ისეთი არამიწიერი და არამქვეყნიური, რომ წესით თლიანად ჩემი არსება მის დამიმორჩილებას უნდა იწყებდეს. ამიტომაც არის ხოლმე ხანდახარ ვკითხულობთ რომ კი, მაგრამ როგორ შეიძლება რომ ადამიანი ამბობდეს რომ ღმერთი მწამს და ღმერთი არის და ცხოვრობდეს ისე რომ თითქოს ღმერთი არ არის? ეს ლოგიკურათაც თითქოს ლოგიკა ხო არ არის ღვთისშემეცნების ორგანო, იმიტომ რომ ლოგიკა ხოლოდ ამქვეყნიური მოვლენების და ამქვეყნიური ორიენტირებისათვის არის მოცემული და ამქვეყნიური მოვლენების შესამეცნებლად, მაგრამ მიუხედავად ამისა, ლოგიკაც კი ყვირის ჩვენი, რომელიც მიწიერია, რომ როგორ შეიძლება, რომ ვიცოდე, რომ ღმერთი არის და ცხოვრობდე ისე, რომ თითქოს ის არ არის. ეს სრული გაუგებრობა არის. დაახლოებით ეს გავს იმას, გონი ადრეს მომიყვანე ეს მაგალითი. კი არ ხოლოდაც გავს, იმიტომ რომ გაცილებით უარეს შემთხვევასთან აქვს საქმე, როცა რწმენაზე ვსაუბრობთ, როცა ადამიანს ძალიან ძალიან ჭირდება გარკვეული თანხა, რომელიც მას სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია მისთვის და მას ამის საშუალება არ აქვს და უცებ ვიღაცა ეტყვის, რომ სადღაც აი რომელიღაც ადგილას თათმოდ დიდ ფართობს მოუნიშნავს და ეტყვის, რომ აი ამ ფართობში დამარხულია განძი, რომელიცაც შენ ამ თანხას იშოვი და ადამიანმა იცის ეს, ჭირდება, იცის და არეძებს, არაფერს არაკეთებს იმისათვის, რომ ეს მოძებნოს. ხო, აბსოლუტურად გაუგებარია. ახლობით ამგვარი რაღაცაა. მე ვიცი რომ ღმერთი არის და ცხოვრობ ისე, რომ თითქოს ის არ არის. და ჩემთვის არანაირ მნიშვნელობა არ აქვს. არ ვეძებ მას და ჩემ ცხოვრება არაფრად არ იცვლება. ქრისტეს მაღიარებელი მორწმუნე, ანუ თვალხილული აზროვნების ერთ-ერთი გამოხატულება რა არის, რომ ქრისტეს გულისხმობთ ადამიანს, რომელიც რომელსაც ეძლევა
ისეთი რწმენა, რასაც ქრისტიანული რწმენა ქვია, ანუ უბრალოდ ღმერთის არსებობა კი არა, არამედ წინწასული რწმენა. ესეც ნიჭია, მინდა გითხრათ, ამას უფალი პირდაპირ ამბობს, რომ თვითონ რწმენა ხო ნიჭია. მერე ის, რომ იესო ქრისტე 2000 წლის წინ იოსების ოჯახში დაბადებული და აღზრდილი, რომ სამყარო შემოქმედი ღმერთია, ეს ღვთის მადლით შეიძლება შეიმესროს ადამიანმა, როგორც თვითონ უფალი გვასწავლის და მერე ის, რომ ჩვენი უფალი გახდეს, ანუ ჩვენი მეფე გახდეს და ჩვენ მას ვემორჩილებოდეთ, ამასაც ღვთის, ესეც ღვთის ნიჭია, სულიწმიდა ღმერთი გვეხმარება ამაში. ანუ მთლიანობაში ჩვენი ქრისტიანული რწმენა, ისე როგორც ზოგადად ღვთის რწმენა ღმერთის არსებობაში და დარწმუნებულობა, ასევე ქრისტიანული რწმენა, რომ ქრისტე ღმერთია, არის სწორედ ღვთის ნიჭი. და ანუ წინწასული რწმენა უფრო მეტად, ვიდრე უბრალოდ ღმერთის არსებობაში დაჯერებულობა. და ქრისტეს მაღიარებელი მორწმუნე, როგორ როდის აზროვნებს სწორად, თვალხილული აზროვნება რაში მდგომარეობს, რომ ის აუცილებლად ინტერესდება ახალი აღთქმის წიგნებით. ახალი აღთქმის წიგნებით ის ინტერესდება, იმიტომ რომ რადგან ღმერთი ადამიანად მოვიდა, ის ამბობს, რომ ესე იგი მან თქვა და იმოქმედა და მას ყავდა გარშემო მეგობრები, გარემოცვა. ესე იგი, რადგან თქვა, რადგან იქმოდა და რადგან მას გარემო, მის გარშემო იყვნენ მისი ახლობელი ადამიანები. რადგან მისი სიტყვა, ყოველი სიტყვა და ქმედება არის სამყაროს შემოქმედის სიტყვა და ქმედება. და რადგან მისი ყოველი სიტყვა და ქმედება უაღრესად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს ადამიანად მხოლოდ იმიტომ მოვიდა, რომ თითოეული ადამიანის ყურამდე მისულიყო მისი სიტყვა და ქმედება, ამიტომ შეუძლებელია, რომ მას ეს არ დაეფიქსირებინა ისე, რომელიც იქნებოდა დაცული მრავალი საუკუნის განმავლობაში და დღევანდელ დღემდეც მოაღწევდა. იმიტომ რომ ღმერთი ყოვლის შემძლეა. ანუ ის არავითარ შემთხვევაში არ იტყოდა მხოლოდ უახლოესი გარემოცვისათვის, ის აუცილებლად იტყოდა ჩემთვისაც. ეს გამორიცხულია სხვანაირად, იმიტომ რომ მაშინ ღმერთი არ არის ყოვლის შემძლე და თუ ღმერთი არ არის ყოვლის შემძლე, ის არ არის ღმერთი. ამიტომ ახალი აღთქმის წიგნები აბსოლუტურად სანდოა სუფთა სულიერი თვალსაზრისით, ჩვენი რწმენიდან გამომდინარე, იმიტომ რომ იესო ქრისტე გვწამს, რომ არის ღმერთი. მაგრამ გარდა ამისა, თანამედროვე მეცნიერებაც ადასტურებს ამას, რომ ძველ წიგნთა შორის ყველაზე დიდი სანდოობით, ყველაზე მეტი ავთენტურობის ხარისხი აქვს სწორედ ახალი აღთქმის წიგნების კორპუსს. ეს არის აბსოლუტურად შეუვალი მტკიცებულება იმ მეცნიერებისა, რომლებსაც საერთოდ ქრისტიანობასთან კავშირიც კი არ აქვთ, ანუ უწმუნონი არიან. მიუხედავად ამისა, არსებობენ ადამიანები, რომლებსაც აქვთ ეჭვი ამასთან დაკავშირებით და დღესაც, ეს ეჭვი არის ჩვეულებრივი ბანალური უმეცრება, არც მეტი არც ნაკლები, მაგრამ განათლებულობით მოაქვთ თავი ამ ადამიანებს, მაგრამ ჩვეულებრივ უმეცრებას ამჟღავნებენ, უბრალოდ ელემენტარულად თანამედროვე ინფორმაციები არ აქვთ, ისინი იკვებებიან გასული საუკუნის 30-იანი 40-იანი წლების ათეისტური პროპაგანდით, როდესაც და უფრო იმის იქითაც იყო ეს ათეისტური პროპაგანდა განმანათლებლობის პერიოდში, როდესაც წმინდა წერილს დასინოდნენ, იგივე საწყალი რენანი, რომელიც წმინდა წერილს დასინის და თუ რამე არგუმენტი მოაქვს წმინდა წერილის საწინააღმდეგო და იესო ქრისტეს ღმერთობის საწინააღმდეგოდ, სასაცილოა ის არის, რომ ისევ წმინდა წერილის იშველიებს არგუმენტად. ეს სრული კომედიაა, მაგრამ დავანებოთ თავი. მაგრამ ეს ეპოქა უკვე წასულია. დღეს თანამედროვე მეცნიერება, კიდევ ვიმეორებ, ათეისტურიც მათ შორის, ანუ არაქრისტიანული, ადასტურებს იმას, რომ ყველაზე სანდო წიგნი ძველ წიგნებს შორის არის სწორედ ახალი აღთქმის წიგნების კორპუსი. მაგრამ მიუხედავად ამისა, თუ ადამიანს რაღაცა მაინც ეჭვი უღრნის, საკმარისია, რომ მან დაიწყოს ჩაღმავება ახალი აღთქმის წიგნებში, რომ აღმოაჩენს საოცრებას, რომ ეს თუ მიუკერძოებელია და ადამიანი მართლაც საღი გონებით, გნებავთ ცივი გონებითაც მოინდომებს ამ ყველაფრის გამოკლებას, ჩაღმავებას, აღმოაჩენს, რომ ახალი აღთქმის წიგნები ჭეშმარიტად ღვთისმსახურია და ეს არის უბრალოდ შეუძლებელია, მე ადრეს მითქვამს თქვენთვის, შეუძლებელია, რომ ყოველ შემთხვევაში კაცობრიობა რამდენი ხანი არსებობს, არ შექმნილა ჯერ არცეთი მხატვრული ნაწარმოები, სადაც იქნებოდა გამოყვანილი კეთილშობილი ადამიანის სახე, რომელიც არ იქნებოდა ძალიან უცნაური და დასაცინი, თქვათ დოსტოევსკის იდიოტის, ან დონ კიხოტის, სერვანტესის დონ კიხოტის და ასე შემდეგ. აღარ ჩამოვთვლი, ამაზე ბევრჯერ ვისაუბრია, იმიტომ რომ ნებისმიერი მცდელობა, რომ კეთილშობილი ადამიანის სახე შექმნა, ყოველთვის რაღაც ირონიულ მდგომარეობაში, გროტესკულ მდგომარეობაში ყოფ
პერსონას წარმოგიჩენს. იმიტომ რომ შეუძლებელია თან ცხვარი იყო და თან ყოვლის შემძლე. აბსოლუტური სიკეთე, აბსოლუტური სიყვარული, აბსოლუტური სიმსიმდაბლე, აბსოლუტური სიმშვიდე და ასე შემდეგ და ამავე დროს ყოვლის შემძლეობა ერთად. და ჩვენ ქრისტეში ამას ვხედავთ. მაგრამ მარტო ეს არ არის, უამრავი ნიუანსია აქ ისეთი რომელიც ლოგიკის მიღმა და წმინდა წერილის ღვთისმსახურებას ადასტურებს და კიდევ ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი წმინდა წერილი მოქმედებს თითოეული ადამიანის გულზე განსაკუთრებულად. შენზე სხვანაირად იმოქმედებს, შენზე სხვანაირად და ჩემზე სხვანაირად მოქმედებს. ამიტომ გეუბნებით რომ წმინდა წერილი ვიკითხოთ არა ფორმალურად, როგორც ჩვენ ხშირად მღვდლები გასწავლით, ფეხზე უნდა იდგე და ჩაარაკრაკო ერთი თავი სამოციქულოდან და ერთი თავი სახარებიდან. არავითარ შემთხვევაში, კი ბატონო, დაჯექი, კი ბატონო, მოეწყე კომფორტულად, რომ შენმა სხეულმა არ შეგაწუხოს და ფეხებმა და ასე შემდეგ დაღლილობა და თითოეულ მუხს ჩაუღმავდი, იფიქრე და იაზროვნე და გამოიყენე 2000-სლოვანი გამოცდილებაც ეკლესიის, რომელიც მუდამ განმარტავს წმინდა წერილს და საოცრებებს აღმოაჩენ, იკითხე საკუთარი თავისათვის განაკუთვნე ყოველი სიტყვა, ანალიტიკურად ჩაუღმავდი და აღმოაჩენ, რომ წმინდა წერილი შენ გესაუბრება და უამრავ რამეს გეუბნება ისეც, რომელიც შენთვის აღმოჩენა იქნება და ნახავ, რომ ეს არის დაულევნელი წყარო სიბძნისა. ესე იგი, თვალხილური აზროვნება მე ამ საოცარ აღმოჩენას გამაკეთებინებს. გარდა ამისა, თვალხილული აზროვნების კიდევ ერთი გამოვლინება არის ის, რომ ქრისტეს მაღიარებელი ადამიანი არა მარტო წმინდა წერილში ჩაღმავებას იწყებს, რომ როგორმე მისი სიტყვა, უფლის სიტყვა და უფლის სიტყვა გაიგონოს და უფლის ქმედება დაინახოს, არამედ ის ბუნებრივია, ლოგიკურია ეს, თვალხილური აზროვნებისათვის ლოგიკურია, ეცდება მასთან გააბას ურთიერთობა პიროვნული, რომელიც ნუ გასაგებია პირველ რიგში ეს ვერბალურია, იმიტომ რომ ჩვენ ესე ვამყარებთ ურთიერთობას სხვა პიროვნებებთან. და იწყებს მასთან ურთიერთობის ძიებას, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ ეს არც ისე იოლია და აი ამ უფალთან ურთიერთობას, ღმერთთან ურთიერთობას, პიროვნულ ურთიერთობას იგი თავისი ცხოვრების უმთავრეს მდგენელად, თავის ცხოვრების საზრისად გადააქცევს. კიდევ ვიმეორებ, ეს აბსოლუტურად ლოგიკურია, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, არ შეიძლება რომ მე ვიცოდო რომ ღმერთი არის, რომელთან ურთიერთობა შეიძლება, იმიტომ რომ ის არის ცოცხალი და მე ეს არ მოვიდომო და ეს არ გავაკეთო. აი გესმით, აი როგორ არის, აი რა ფასი აქვს ჩემ ცხოვრებას, ვიცხოვრო თუნდაც 100 და 200 წელიწადი, დღეს უკვე აღარიცია ლამის 1000 წლამდე ადიან მეცნიერები რომ ეგებ 1000 წელი ვიცოცხლოთ, რა მნიშვნელობა, ჯო 1000 წელი იცოცხლებ თუ 50 წელი იცხოვრებ. მაგერ ჩვენი ის გამახსენდა და დაახლოებით ხო 50 წელი იცოცხლა დავით აღმაშენებელმა და ზოგი დღესაც ცოცხალია, აგერ 200 წელს არის ლამის თუ 100 რაღაცას გადასდება. ნუ განსხვავება რა მნიშვნელობა აქვს რაოდენობას შენი წლებისას, როდესაც შეიძლება ერთი დღე კონდეს ისეთი, რომელიც სხვა სხვისი ცხოვრების მთელ 100 წლიან პერიოდს გადაწონის. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. თავი არის ხარისხი და არა რაოდენობა. ჩვენზე დიდხანს გონი სხვადასხვა არსებები, ყვავი გამახსენდა, ხო ისიც ცხოვრობს და სპილო ცხოვრობს გონი არანაკლებს. ანუ მე მის თქმა მინდა რომ ჩვენ როგორ შეიძლება რომ ჩვენი ცხოვრება გავიაროთ, დავბერდეთ ისე და მოვიხედოთ უკან, რა თქმა უნდა, რა ვჭამე, რა ვისიამონე, სხვა არაფერი არ მახსოვს, ეს ხო წარსულია და წინ მხოლოდ ესე იგი ბოლოს ღვარია და იმის იქით უკვე მე ხორცი აქ უნდა დავტოვო და გავედი ამ ქვეყნიდან და ის რაც თავარია ის გაკეთებული არ ამაქვს. ანუ მე ვიცოდი, ვინც არიცის, არიცის, ღმერთი ყველას მიხედავს, მე არ ეს ჩვენი საქმე არ არის. ვინც იცის, რომ ღმერთი არის, ვინც იცის. უფრო მეტიც, ვინც იცის, რომ არა მხოლოდ ღმერთი არის, არამედ ეკლესიის ცოცხალი წევრია და დაბერდა და წინ იყურება და აი ის რო არის კვადრატიროა იმისი, რა ქვია. თანამედროვე ხო. მა ხო, მალიჩევი. მალევიჩი. კარგია რომ არ მახსოვს მაგის სახელი. და ეს ერთის ხრივ ეს კვადრატი, მალევიჩის ეს კვადრატი ძალიან სიმპტომატურია. ფაქტიურად მან შეიძლება ასე ითქვას დასინა კაცობრიობას, რომ აი სულ ეგახართ. და უყურეთ ახლა ამ შავ კვადრატს და დატკბით. იმიტომ რომ იმის იქით არაფერი არ არის, თქვენ ყველაფერს აკეთებთ.
თქვენ ლამის უკვე ხელოვნური ინტელექტით რამის მეორე ადამიანის სხვა ცოცხალი არსება გააკეთოთ, მაგრამ სინამდვილეში აი სულ ეგახართ. როცა მეცნიერებით მეცნიერული იდეებით შეპყრობილ ადამიანებს ვესაუბრობთ, მათთან საუბარი ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ეს ადამიანები ძალიან ინტელექტუალები არიან და მათთან საუბარი ბუნებრივია ძალიან საინტერესოა. მათი ახთოვანებაც პრინციპში გასაგებია, მაგრამ საბოლოო ჯამში, როცა ნებისმიერ ესეთი ახთოვანებული და ესეთი ლამაზი იდეებით შეპყრობილი ადამიანი გარდაცვალებას მიუახლოვდება, თუ მან სხვა სიცოცხლე და სხვა ნათელი არ იპოვა, რომელიც იესო ქრისტეა, იმ კოშავ კვადრატს ადგება, რომლის იქით სრული სიბნელია და ბუნებრივია, რომ თვალხილული აზროვნება ამას ვერ ეგუება და სანამ ჩვენ ცოცხლები ვართ, ჩვენ ვცდილობთ, რაც მთელი ჩვენი არსებით, რომ ქრისტესთან და საერთო ცოცხალ ღმერთთან პიროვნული ურთიერთობა, ამ ურთიერთობის ძიება, როგორც გითხარით, ცხოვრების მთავარ მდგენელად, ცხოვრების საზრისად იქცეს, ეს არის სწორედ თვალხილული აზროვნება, რომელიც იქნება ერთ-ერთი ნიშანი, რომ ჩვენი ბრმა მდგომარეობა ინკურნება უფლის მიერ. თვალხილული აზროვნების კიდევ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოხატულება არის რა, რომ ჩვენ თუ ქრისტიანული რწმენა გვაქვს, აი ესე შეიძლება ჩამოვაყალიბოთ ჩვენი აზრი, რომ ყოფიერების ისეთი უმნიშვნელოვანესი ღირებულებები, ყოფიერება მრავალი ღირებულებებით ხასიათდება, ზოგს პირველადი აქვს პოზიცია, ზოგს მეორადი და ასე შემდეგ, მაგრამ არსებობს ყოფიერებაში უმნიშვნელოვანესი ღირებულებები. აი მაგალითად, როგორიც არის მოწმუნესათვის ყოფიერების ცოცხალი საწყისი, იმიტომ რომ თქვათ ათეისტები ამბობენ, რომ ყოფიერებას ცოცხალი საწყისი არ აქვს. იგი არის რაღაც მკვდარი მატერია. თქვათ, ინდუისტები, ბუდისტები ამბობენ, რომ ყოფიერებას აქ რაღაც ცოცხალის მსგავსი საწყისი, მაგრამ მას პიროვნული არსებობა არ გააჩნია, ამიტომ მას არ აქვს შემეცნება, შემეცნების უნარი. პრინციპში ეს მკვდარია, ეს არის ენერგეტიკა და თქვათ, რა დიდი განსხვავება არ არის ათეისტსა და ასეთ თქვათ ბუდიზმ შორის, პრინციპული განსხვავება არ არის. მაგრამ აი ჩვენ ქრისტიანებს გვწამს, რომ ყოფიერებას ცოცხალი საწყისი ყავს. ეს უფრო ღირებულია ყოფიერებისათვის, ვიდრე ყოფიერების საწყისი იყოს ქვა მაგალითად და ქვაზე უარესი რაღაც ქაოსი, რომელიც მე თვით ორგანიზებას ეწევა, ეს საერთოდ გაუგებრობა, მაგრამ ჩვენ ესე უყურებთ, ყოფიერებას ცოცხალი საწყისი ყავს, ანუ ღმერთი და ასევე ერთ-ერთი უმთავრესი ღირებულება სამყაროში, რასაც ჩვენ ხედავთ, ეს არის ადამიანი, იმიტომ რომ ადამიანი რაღაცნაირად გავს იმ ყოფიერების საწყისს, იმიტომ რომ მას აზროვნება შეუძლია და პრინციპში ეს სამყაროს ასეთივე ღირებულებაა, იმიტომ რომ ამ სამყაროს ნაწილი ხორციელად ყოველ შემთხვევაში ვარ მე, ამაში ვორიენტირებ, აქ პოულობ სწორედ ღმერთს. ამ სამყაროში ყველგან ღმერთის კვალი იგზნობა. და აი ესე იგი, ყოფიერების ეს სამი ძირითადი მდგენელი, ცოცხალი საწყისი, ანუ ღმერთი, ადამიანი, რომელიც ცოცხალი ღმერთის ხატია ამ სამყაროში და თავად ეს სამყარო, ეს სამი ღირებულება და ჩვენ ამაზე როგორ გვექნება, მოდი ასე ვთქვა, როგორ გვექნება სწორი და ნამდვილი და ჭეშმარიტი წარმოდგენა, ჭეშმარიტი ცოდნა, როგორ გვექნება აი ამ სამი ღირებულების შესახებ, თუ არ შევიმეცნებთ თავარ საიდუმლოებას, ღმერთკაცის საიდუმლოებას, ანუ ქრისტეს საიდუმლოებას. აი როგორც პავლე მოციქული ამბობს, დიდარს ღვთის სახურების საიდუმლო, პავლე მოციქულის სიტყვებია, დიდარს ღმრთის სახურების საიდუმლო, რამე თუ ღმერთი გამოჩნდა ხორცითა. ხო ხვდებით ეს რა ხდება? ღმერთი რომ გამოჩნდა ხორცითა, ეს რას ნიშნავს? რომ სამყაროს მიღმიერმა ღმერთმა, ღმერთი რომელიც ეს სამყარო არც სივრცე, არც დრო და არც მატერია არ არის, მაგრამ მან შექმნა ყველაფერი არაფრისაგან, იგი შემოდის ამ სამყაროში, ადამიანურ ბუნებას შეიმოსავს და თავისთავში აერთიანებს სამყაროს მიღმიერ ღმერთს და თავის ღვთაებრივ პიროვნებაში, ღვთაებრივ ბუნებას და ადამიანურს, და მე მაძლევს ურთიერთობის საშუალებას, შემოდის ამ სამყაროში და იღებს ადამიანურ ბუნებას, ადამიანური ბუნება არის ამ სამყაროს ნაწილი, მთლიანად შეეხება, სხვანაირად შეეხება, იმიტომ რომ მარადილად შეიერთებს ამ ბუნებას და ოღონ შეურევნელად, ანუ ათქვეფ არ ხდება. და ფაქტობრივად ხდება, რომ მე კი ვარ ამ სამყაროს ნაწილი, მაგრამ ღმერთი რო იერთებს ამ სამყაროს, მე მაძლევს, რადგან მისი ხატი ვარ, მისი შემეცნების შესაძლებლობას მაძლევს, და ფაქტობრივად ხდება ის, რომ მე თუ მინდა, რომ აი სამი ღირებულება, ღმერთი, ეს სამყარო და ამ სამყაროში მე ღვთის ხატი,
შევიმეცნო და ჩემს გამოცდილებად ვაქციო, ეს აბსოლუტურად შეუძლებელი იქნება, თუ მე ქრისტე ვერ შევიმეც. იმიტომ რომ ქრისტეში ეს ყველაფერი მოქცეული. ქრისტემ თავის თავში მოაქცია ეს ყველაფერი და ისე დაიმდაბლა თავი, რომ მასთან ურთიერთობის შესაძლებლობა მომცა და ჩემში შემოდის ზიარების საშუალებით და მე მაძლევ საშუალებას მის ნაწილად ვიქცე, ხო, ისეთ ნაწილად ვიქცე, რომ არ ავითქვიფო მასში და მისი თვისებები ჩემზე გადმოდის და ჩემი განხთობა დაიწყოს. ამიტომ თვალხილული აზროვნება დიახაც ამას მეუბნება, რომ ჩემთვის თუ ეს ღირებულებითი საკითხები ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია, ამისათვის აუცილებელია, რომ მე სწორედ ქრისტეს შევიმოცნო და ჩემი ცხოვრების საზრესად იქცე სწორედ ქრისტეს შემეცნება. მერე გარდა ამისა, თვალხილული აზროვნება თუ მაქვს, აუცილებლად უნდა ვიფიქრო სიცოცხლეზე და კერძოდ ამ ქვეყნიურ სიცოცხლეზე და სხვა სიცოცხლეზე. ამ ქვეყნიური სიცოცხლე და სხვა სიცოცხლე ეს განსხვავებული რამ არის, ეგ ერთია, მაგრამ ეს თეორიული ცოდნა არაფერს არ მაძლევს, თუ ჩემში ეს არ განცდის დონეზე არ შემოვიდა ორივე. და პირველ რიგში იმისათვის, რომ ეს მოხდეს ჩემში, მე მეხმარება ის სათნოება, რასაც ქვია გარდაცვალებაზე ფიქრი. გარდაცვალებაზე ფიქრი გამის გამოცდილებით, აი საკმარისია, რომ ეს შენ ყოველდღიურ სავარჯიშო სათნოებად გადააქციო, მე მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის ჩვენში რაღაც ხელოვნურად გამოწვევა დანერგვა ფობიების. აი ადამიანს რო ეშინია, რომ ვაიმე ქუჩაში არ გავალ აგური არ დამეცეს, ადამიანს რო ეშინია რაღაცა სიბნელის, ადამიანს რო ეშინია ავარიაში არ მოყვეს, ადამიანს რო ეშინია, რომ თქვათ რაღაცა ავადმყოფობა არ დაემართოს, ესეთი ფობიები არსებობს. გარდაცვალებაზე ფიქრი არ არის ფობია, იმიტომ რომ ფობია რა არის? მე რაც არ მომხდარა იმას ვფიქრობ და ის შეიძლება თქვათ მოხდეს, შეიძლება არ მოხდეს, მაგრამ ის ჩემი აზროვნების პროდუქტია. გარდაცვალება არ არის ჩემი აზროვნების პროდუქტი, ის რეალობა, რომელიც აუცილებლად დამიდგება, ხვალზე თუ მაზე, აუცილებლად მოვა. ანუ ღმერთმა დაუშვა ჩემზე გარდაცვალების რეალობა და მე მას ჩემს გამოცდილებად ვაქცევ ჯერ კიდევ გარდაცვალებამდე, მე მასზე ვფიქრობ. ეს არის უდიდესი სათნოება, იმიტომ რომ პავლე მოციქული გარდაცვალების შესახებ ამბობს, რომ ეს არის ღვთისაგან მოცემული ნიჭი. ღვთისაგან მოცემული ნიჭია. ოღონ იმ შემთხვევაში, თუ მე უკვე სხვა სიცოცხლე ნაპოვნი მაქვს. ეს არის ქრისტე. ქრისტე ჩემი სიცოცხლეა, ამიტომ სიკვდილი შენაძენია. ეს არის პავლე მოციქულის სიტყვები, შენაძენია, ანუ მოცემული ნიჭი ღვთისაგან. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ გარდაცვალებაზე ფიქრი, ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი სათნოება, რომელიც ადამიანს ქრისტიანული თვალსაზრისით აკეთილშობილებს და ნამდვილ ქრისტიანს ხდის. და ეს ჩვენი სავარჯიშო უნდა იყოს, ისე როგორც მაგალითად ვარჯიში სიმდაბლეში, ვარჯიში ლოცვაში, ვარჯიში მარხვაში, ვარჯიში თქვათ მიმტევებლობაში, გულმოწყალებაში და ასე შემდეგ, ღვიძარებაში, ვარჯიში გარდაცვალებაში. გარდაცვალებაზე ფიქრი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. როგორც კი ადამიანი ამ მიმართულებით ვარჯიშს დაიწყებს და ამაზე ფიქრს იწყებს, მერე ბევრ გამოცდილებას აძლევს ღმერთი უკვე, სანამ ეგ დრო დადგება ჩვენთვის, სანამ გარდაცვალება მოვა. ჩვენ მერე ხვდებით ამ დროს, რომ ამ თეორიულად რო ვიცით, ეს არაფერს ნიშნავს. განცდის დონეზე უკვე გვეცოდინება, განცდის დონეზე, რომ ჩვენ ამ ქვეყნიური ცხოვრება წაგვერთმევა და შეიძლება ეს ძალიან მალე მოხდეს, ჩვენ არ ვიცით. თუ წაგვერთმევა ეს ამ ქვეყნიური ცხოვრება, ამ ქვეყნიური ცხოვრება წამერთვა, სხვა სიცოცხლე, ეს სიცოცხლე კი წამერთვა, მაგრამ სხვა სიცოცხლე მე ვიცი წმინდა წერილიდან, რომელსაც უკვე ვენდობი, ეს არის ქრისტე, მაგრამ მე მას არ ვიცნობ. სიკვდილისაგან გამოდის სამივდივარ. სიკვდილი რა არის? თვალი დაიხუჭა, ვერაფერს ვეღარ ხედავ, ამ სამყაროდან განაც გავდივარ, ეს სამყარო განათებულია მზით და ვარსკვლავებით და ასე შემდეგ. გარდაცვალების შემთხვევაში ჩემი სული ამ სამყარო და გადის, სად მივდივარ? აბსოლუტურ სიბნელეში აღმოჩნდები, თვალიც აღარა მაქვს, არც მჭირდება, იმიტომ რომ თვალი არის ამ სინათლის დასანახავად, მე ამ სამყაროდან გავდივარ, სიბნელეში გავდივარ. იმიტომ რომ ის სინათლე, რომელსაც სინათლეზე ჩვენ საუბრობ, ის სინათლე ჩემთვის დაფარულია. მე იმ სინათლეს ვერ ხედავ, მე იმ სინათლესთან ურთიერთობა ვერ მოვახერხებ, იმიტომ რომ ის სინათლე, ესე კი არ დაინახება, როგორც ეს სინათლე. ნახეთ როგორ არის წმინდა მამები, როგორ ამბობენ, ესე იგი ხელთუქმნელი ნათლის, ანუ თაბორის ნათლის ხილვა, ანუ ღმერთის ხილვა მის ენერგიებში არის ადამიანის განღმრთობილი მდგომარეობა. როგორც კი ადამიანი ხელთუქმნელ ნათელს ხედავს, ადამიანის მდგომარეობა იმ მომენტში არის განღმრთობილი. ანუ შენი მდგომარეობა ესეთი, შენი მდგომარეობა ღმერთს მიღწეული მდგომარეობაა და ამიტომ ეს მდგომარეობა გაძლევს საშუალებას ღმერთთან ურთიერთობის და ეს ურთიერთობა ნიშნავს მის ხილვასაც.
იმიტომ რომ მე ხა სინათლეს ხედავ და სულაც არნიშნავს რომ მე სინათლესთან რაღაცა ზიარება მაქვს და ეს სხვა მატერია მე სხვა ვარ. მაგრამ ღმერთთან შემთხვევაში ესე არ არის. ეს არის ცოცხალი კავშირი შენ გახთობილ მდგომარეობაზე მიანიშნებს. ამიტომ აქედან გამომდინარე მე თუ ეს აქ დაწყებული არ მაქვს ამ გზაზე არ დგავარ. წარმოგიდგენიათ რა ხდება. სიკვდილისაგან სიკვდილში გადავდივარ. სიკვდილისაგან სიბნელეში ანუ სიკვდილში. ანუ მარადილ სიკვდილში, იმიტომ რომ იქი დრო აღარ არის. ანუ ჯოჯოხეთში გადავდივარ. Magram tu sva sicoxhles akve shevimetsnebt Khristes akve shevimetsnebt masin sikdulis mere gadavdivar sva sicoxhles Khristi ambos me var sicoxhle me ki agara var socxali ambos Pavle motskuli chemshi socxlobs Khriste sikdulisagan gadavdivar sva sicoxhleshi gadavinatsleb Khristeshi anu gardavitsleb da gaxsot upli sitqebi chemi moqafe chemi moqvaruli arasodes ar moqdeba igi gardaitsleba sikdulisagan sicoxhleshi es zalyan mishnulovania amiton tvalkhiluri azroneba me mazlevs sasho imis gonierebas ro ase da amgvara tvifikro da gardatsvalebaze fikri romelis ayam qolaphisatvis mavarjishebs da mamzadebs chemi tskhovrebis ertet sakmianobat untavres sakmianobat gadaiktses garda amisa tvalkhiluri აზროვნება ვარ რა ეკლესიაში ეკლესიისადმი სწორ დამოკიდებულებას მაჩვენებს თუ ეს არ მაქვს მაშინ მე უფალს არაუხილია ჩემთვის თვალები და ბრმა ვარ და ეკლესიისადმი თვალხილული დამოკიდებულება თვალხილული აზროვნება ეკლესიაში რა ერთ-ერთი რაში ცვლინდება არის ის რომ ის დაავადება რომელიც ჩვენს ეკლესიაში ყველგან საერთოდ და ჩვენს ადგილობრივ ეკლესიაში არის გავრცელებული არის ის რომ ეკლესია არ მეგონოს მადლის გამცემ ორგანიზაციად. აი სერაფიმე საროველი ცნობილი სიტყვები რომ ეკლესიური ცხოვრების მიზანი არის მადლის მოხვეჭა, ეს აბსოლუტურად სწორი განმარტებაა, მაგრამ იმ დროს როცა სერაფიმი ამას ამბობდა, იმ დროს ადამიანებს შეიძლება ეს კარგად ესმოდათ. დღევანდელ ადამიანს ეს არ ესმის, იმიტომ რომ მადლი დღევანდელ ადამიანს რაღაცა ენერგეტიკა გონია დადებითი, რომელიც შეიძლება გარკვეული წესებით მოქმედებით, როგორც ვთქვათ, მაგიური რიტუალით აი ესე დააგროვო შენში და აი ამგვარი მაგიური მიდგომა ეკლესიური ცხოვრებისადმი, ეს კიდევ ერთხელ მიანიშნავს, რომ ჩვენ ბრმანი ვარ. ეკლესია ამ შემთხვევაში ესე შევხედოთ, არ არის მადლის გამცემი რელიგიური ორგანიზაცია, სხვათა შორის ასეთი დასკვნა შეიძლება გაკეთდეს იმ სქოლასტური აზროვნებით, რომელიც ვთქვათ, სამწუხაროდ დასავლეთიდან შემოვიდა აღმოსავლეთ საქრისტიანოში, საბერძნეთში, რუსეთში და საქართველოშიც, ეს რა ტიპის აზროვნებაა, რომ წესები უნდა შეასრულო და მადლს მოიხვეჭე. წესებს თუ შეასრულებ, მადლის საიდუმლოებაში მონაწილეობას მიიღებ, გარკვეულ წესებს დაიცავ და მადლს მოიხვეჭ. აი ეს მექანიკური პროცესი გახდა. სინამდვილეში ეს ადამიანს ამსგავსებს ადამის მდგომარეობას, რომელმაც სწორედ ეგრე ეფიქრა, ამას მოუწყვიტავ, შევჭამ და მე ესე იგი ღმერთი გავხდები. ეს არის ძალიან საშიში მდგომარეობა და ამას არავითარ შემთხვევაში არ უნდა ვაკეთებდეთ და ძალიან მთხილად უნდა ვიყოთ. და ეკლესიაში უპირველეს ყოვლისა ჩვენ უნდა გვახსოვდეს რომ ჩვენ ეკლესიაში ვართ იმისათვის რომ და ეს მადლის მერე აქედან მოდის რომ ჩვენ ვეძებთ პიროვნულ ურთიერთობას ცოცხალ ღმერთთან ყოვლადწმინდა სამების ღვთაებრივ პირებთან ვცდილობთ ურთიერთობის რეალიზებას და ჩვენთვის ეკლესია არის აი პავლე მოციქული ცნობილი სიტყვები რომ არის რომელთაც იწყება ევქარისტიული საიდუმლოება შუა წირვაში მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღმრთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდისა იყოს ჩვენ ყოველთა თანა ამინ აი ეს დგომა აი ეს არის შეიძლება თქვას რომ მოდი ეს არის ეკლესიის ერთ-ერთი განმარტება აი ეს რომ ჩვენ ღვთაებრივ პირებთან ვცდილობთ ურთიერთობას და თუ ამას ეს შეუძლებელია თუ შენ არ ემსგავსები ღმერთს ვერ მიამსგავსები თუ ქრისტეს არ მიბაძავ იმიტომ რომ ის არის ღმერთი ადამიანად მოსული იმისათვის მოვიდა რომ ჩვენ დაგვენახა და მიგვებაძა ერთ-ერთი მიზეზი მოსლისა და აი ეს პროცესი თუ არ არის ვერანაირი მადლს ვერ მოიხვეჭი არანაირი წესის შესრულება შენ არ გიშველის და იქნები ბრმა ეკლესიის წიაღში და შენ არ იქნები თვალხილული. ეკლესიაში ქრისტეს მიერი სინანულით და სიმდაბლით იმიტომ რომ სინანულის და სიმდაბლეს და სიმშვიდეს შეიძლება იყოს არა ქრისტეს მიერი. ქრისტე ამბობს ჩემგან ისწავლეთ შვიდვარდამ დაბალგულითა. ქრისტე ამბობს რომ ახალსამცლებას მოგცემთ მე თქვენ, იყვარებოდეთ ურთიერთას, ვითარცა მე თქვენ შეგიყვარეთ. ანუ ქრისტე არის ყველაფრის მაგალითი. ოღონ ეს მაგალითი არის არაზნეობრივი მაგალითი, არამედ არსობრივი, ონტოლოგიური, როდესაც ჩვენ გულში შემოდის ქრისტე და ის სიმდაბლე, ის სიმშვიდე, ის სიყვარული ქრისტეს მიერია, რომელიც ჩვენშია დამკვიდრებული.
და არა უმრავლოდ ჩვენ უყურებთ და ვბაძავთ. ანუ ქრისტესადმი მიბაძვა კიდევ ვიმეორე ზნეობრივი მიბაძვა კი არ არის. ეს გაცილებით უფრო სიღრმისეული ურთიერთობა, ორგანული კავშირი მყარდება ჩემსა და ქრისტეს შორის. ზიარება ერთ-ერთი დამხმარე საშუალებაა ამასთან დაკავშირებით. მეორე ეს არის გონიერი ლოცვის პრაქტიკა, როცა მიზანმიმართულად მუშაობ ჩემი გულის გახსნაზე, ის ხასტუ პრაქტიკას გულისხმობ, რომ კიდევ ვიმეორებ ქრისტე ჩემს გამოცდილებად იქცეს და ის არ არის უბრალო ძნეობრივი მაგალითი. შეუძლებელია ქრისტეს ძნეობრივად მიბაძვა, ეს აბსოლუტურად გამორიცხულია. ქრისტე უნდა ქრისტეს ორგანულ ნაწილად უნდა ვიქცეთ ჩვენ და ქრისტე უნდა მოქმედებდეს და ცოცხლობდეს ჩვენში, მხოლოდ მაშინ არის შესაძლებელი და ის ქრისტეს მიერ სინანული და სიმდაბლე ნიშნავს ქრისტეს ჩვენთან ყოფობა და ამით დაიძლევა რა ჩვენი ეგოისტური ინდივიდუალიზმი. აი ეს ეკლესია არის ეგოისტური ინდივიდუალიზმის დაძლევის ადგილი. ღმერთთან და ადამიანთან ჭეშმარიტი ურთიერთობა არ შეგვიძლია და ამ ღმერთთან და ადამიანთან ჭეშმარიტი ნამდვილი პიროვნული ურთიერთობის უნარობის დაძლევის ადგილია ეს. იმიტომ რომ ჩვენ არც ადამიანი გვიყვარს და ღმერთთან ურთიერთობა საერთოდ არ შეგვიძლია, როგორც თავად უფალი გვასწავლის. მაგრამ ეკლესიაში ამის დაძლევის ადგილიც არის და ჩვენ აი ასეთი და ამგვარი ცხოვრების წესით ჩვენ მსგავსებით იესო ქრისტეს, ეს არის ჩვენი სწორი ცხოვრების მაჩვენებელი და აი მხოლოდ ამის მერე სიყვარულისათვის გახსნილ პიროვნებებად ვყალიბდებით. და ასეთი ადამიანი ბუნებრივია, რომ მართლაც უკვე თვალხილულად შეიძლება ჩაითვალოს, ასეთ ადამიანს შეიძლება ჩვენ ჭეშმარიტად ქრისტიანი უწოდოთ. მე ვიცი, რომ ეს ძალიან რთულია და ძალიან თქვათ ძალიან მაღლა აწეული ნიშნულია მე რაზეც ვისაუბრე, მაგრამ დამერწმუნებით, რომ ეს არცეთ ჩემი სიტყვა, ჩემი პირადი სიტყვა არ არის, ეს არის სწორედ ქრისტეს მიერ მოტანილი ცოდნა, რომელიც ცოდნას თეორიულად არ შეიმეცნება, არამედ იმ პრაქტიკული ცხოვრების წესით, რომელიც ასევე ქრისტემ მოგვიტანა. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.